Global Contact Consulting-თან დაკავშირებით, ანუ Global TV-სთან დაკავშირებით განვითარებული მოვლენები უკვე გახდა ჟურნალისტური საზოგადოების მხრიდან პროტესტის გამოხატვის მიზეზი. დღეს გავრცელებულ განცხადებაში ორგანიზაცია „სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის“ პროკურატურის დღევანდელ განცხადებას უზნეოსა და ცინიკურს უწოდებს და კატეგორიულად გმობს ხელისუფლების მცდელობას გახადოს მედია მის მიერ მართული და უკანონო და არასამართლიანი გზებით, ფაქტიურად ტერორის გამოყენებით გაანადგუროს კონსტიტუციურად აღიარებული ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების თავისუფლება. მატრიცაში ჟურნალისტი ზვიად ქორიძე და კამპანია „ეშენ გეხებას“ წევრი მაგდა პოპიაშვილი, მოგესალმები, დიდი მადლობა. გაგამჩნდობით. წინა ჟურნალისტური თვალსაზრისით შევაფასოთ, თავი დავანებოთ პროცესუალურ დარღვევებს, პროცედურულ დარღვევებს, რაშიც მე ნაკლებად ვერ ყვირო, არ აეხსნა წერა ჩვენს იურისტებს. რა მოხდა დღეს თქვენი შეფასებით? ზვიად, გნებო თქვენ, გნებო თქვენ. არაფერი, დღეს მოხდა ის, რაც იყო მოსალოდნელი. ეს იყო გამოცხადებული ქონდა, ის ასე უნდა მომხდარიყო, იმიტომ რომ სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება იმ ნაბიჯის გადასადგმელად, რაც დღეს განახორციელეს შესაბამისმა სამსახურებმა, რომელთაც ხელში ეკავა სწორედ სასამართლოს გადაწყვეტილება. სასამართლო მიხელმძღვანელობა კონტროლის პალატის გადაწყვეტილებით, რომელიც ასევე დაუსაბუთებელია კონტროლის პალატამ. ხელმძღვანელა კიდე რაღაც და საბოლოო ჯამში მივალთ იმ ამოსავალ წერტილამდე, რომ ყველაფერმა ყველა მიხელმძღვანელა ერთი განსაზღვრულინებით, რომ საქართველოში მოქალაქეებმა არ უნდა მიიღონ რაიმე ფორმით განსხვავებული ალტერნატიული ინფორმაცია და მოქალაქეები, რომლებიც დღეს უმთავრესად Global TV-ს თუ არ მეშლება სხვა სახელი ქვია, ხო, რა ვთქვა, Global TV-ის სახელი ქვია, მაგრამ Global TV. კი, Global TV-ის სერვისით ისარგებლონ ეს არიან ადამიანები, ჩვენი მოქალაქეები, რომელთაც აქვს სურვილი, რომ გარდა იმედისა, გარდა რუსთავი ორისა და გარდა საზოგადოებრივი მოუწყებლისა და კიდევ გარდა იმ ლოკალური ტელევიზიებისა, რომელთა უმრავლესობა ასევე ვიცით ჩვენ, რომ ადგილობრივი ხელისუფლები საკმაოდ სერიოზული კონტროლის ქვეშ არიან, საკმაოდ სერიოზული პრესინგის ქვეშ არიან და ვერ ახერხებენ გაავრცელონ ბრალომხრივი ინფორმაცია, სწორედ აი ამ ალტერნატივ ამ ტელევიზიების მიერ გავრცელებული ინფორმაციის ოდნავ განსხვავებული ინფორმაცია, სხვა ინფორმაცია, რომელიც ასევე ხდება ქვეყანაში, ან თუნდაც იმავე ინფორმაციის უფრო დეტალური, უფრო გამოწვეული ანალიზი მოისმინონ, ნახონ, უყურონ და ეს არის უფრო ინფორმირებულები გახდნენ. აი ეს იყო დღეს გაცხადებული იმ ქმედებით, რაც მოხდა. ანუ ეს არის პირდაპირ შეტევა მედიის წინააღმდეგ და არაფერ შუაშია აქ ანტენები, არაფერ შუაშია ბიზნეს გეგმები. არაფერ შუაშია რა, რა ღირს და როგორ. რა თქმა უნდა, არაფერ შუაშია რა. ის რაც დღეს მოხდა, ეს პირდაპირ არის მედიას დარტყმა თუ მეტი არაფერი, სამწუხაროდ იმის ნაცვლად, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველა არის სამთავრობო სექტორის საერთაშორისო ორგანიზაციები, ქართული საზოგადოება ეუბნება ხელისუფლებას, რომ ამ წინასაარჩევნო პერიოდში მაინც გაათავისუფლე მედია, გახსენი მედიას სივრცე, ამის ნაცვლად დღეს ხელისუფლებამ გადადგა ნაბიჯი დიქტატურისკენ. ჩემთვის ეს არის ცალსახა. იმის ნაცვლად, რომ ხელისუფლება მიხვდეს, რომ რაც უფრო ჩაკეტავს ამ სივრცეს, რაც უფრო შეავიწროებს, მით შედეგს მიიღებს უარეს და მისთვის უარეს, იმიტომ რომ სადღაც ეს ინფორმაცია გასავალს მაინც ნახავს და მიიღებს ადამიანი, მით უარესი შედეგი იქნება მისთვის. დღეს მოხდა სწორედ ეს. მე როდესაც აჩვენებდნენ იმ ირანის კადრებს, სწორედ აი მსგავს ფაროდიახ დემონტაჟებთან დაკავშირებით, ძალიან შემეშინდა, არ მინდა ვიცხოვრო ქვეყანაში, რომელსაც სახელად ერქმევა საქართველო, ოღონდ იქნება იდეურად ირანის მაგვარი, ხო, არ მინდა ასეთ ქვეყანაში ცხოვრება. მაშინ როცა ყველანი მთელი ბოლო ორი თვის განმავლობაში ლაპარაკობთ სწორედ იმაზე, რომ მედია თანაბრობის პრინციპი არის გადამწყვეტი საარჩევნო გარემოს გაჯანსაღების კუთხით, რომ საარჩევნო გარემოს ვერ შევაფასებთ ვერც ადგილობრივი მედია, ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები და ჩვენგან გამომდინარე, იმიტომ ძალიან ხშირად ჩვენ ამ არასამთავრობო ორგანიზაციების დასკვნებზე დაყრდნობით აკეთებენ მერ საერთაშორისო ორგანიზაციების საკუთარ დასკვნებს, მათაც გაუჭირდებათ იმის თქმა, რომ საარჩევნო გარემო იყო თანაბარი, თავისუფალი ამ მედია პირობებში, ამის თქმა იქნება ძალიან რთული. სამწუხაროდ ხელისუფლებას მიყავს სწორედ იქითკენ, რომ ჩვენ ყველას ერთად გაგვიჭირდეს თქმა იმის, რომ არჩევნები იყო ლეგიტიმური. აქეთ მიდის მთელი ეს. არჩევნების თემას დავუმდეთ, უბრალოდ ეხლა ერთი მაგდა მახსენა სიტყვა დიქტატურა, დღეს გავრცელებულ განცხადებაში არის სიტყვა ნათქვამი ტერორი.
ეს ორი სიტყვა ძალიან ხმა მაღალია პრინციპში და გარკვეულწილად აქამდე მაინც ყველასთვის იყო რაღაც შერბილებული ავტორიტარული ნახევრად დემოკრატიული ასე შემდეგ. მივდივარ დიქტატურისკენ და მივდივარ ტერორისკენ და მივედით. თუ რა თქმა უნდა ხო თუ სრულად ჩაიკეტა საინფორმაციო სივრცე, თუ ხელისუფლებამ გადაწყვიტა რომ მოქალაქეებს არ უნდა ქონდეთ არანაირი ინფორმაცია, არ უნდა ქონდეთ არანაირი თავისი ნების გამოხატვის თავისუფლება არის თუ არა ამის ნიშანი? რა თქმა უნდა არის. არის ამის ნიშანი. დღეს მაგალითად ამის ნიშანი იყო ის გადაწყვეტილება, რომელიც მაგალითად ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა რამოდენიმე საათის წინ დამირეკა კიდევაც და კომენტარები მთხოვა, რომ დღეს მაგალითად სასამართლო შენობაში უკვე დაიწყეს აკრძალვა მობილური ტელეფონებით აღარ უშვებენ, იმიტომ რომ თურმე რისკია იმისა, რომ მობილური ტელეფონი შეიძლება რაღაც გადაიღო, ჩაიწერო, ისე რომ ეს ვერ გააკონტროლოს იქ მანდატურმა ან მოსამართლემ ამ შემთხვევაში. ანუ ყველაფერი უნდა ჩაიკეტოს, მთელი ეს სივრცე უნდა ჩაიკეტოს. სასამართლო ისედაც დახურულია, ხო? იმაზე არ ვსაუბრობ, ჩვენ სასამართლო რამდენად თავისუფალია პოლიტიკური ზეგავლენისგან, კონკრეტული მოსამართლეები. თავად სისტემა სასამართლო არის დახურული, ამიტომ ვერ ვიგებთ ჩვენ ბევრ ინფორმაციას, ჩვენ მოქალაქეებსაც ვერ ვაწვდით მეორე ბევრ ინფორმაციას, იმიტომ რომ იქნა ვერაფერი ვერ გამოგვაქვს. გადაწყვეტილებაც კი აი ინფორმით გამოდის, ასაც თქვენი რესპონდენტები აქ ახლა საუბრობდნენ, ხო? მოსამართლეს ან ეზარება, ან ავიწყდება, ან არ უნდა ხელი მოაწეროს განჩინებაზე, იმიტომ რომ მე ამას არ ქონდეს რაღაცა სხვა პასუხისმგებლობაც კიდე ასაღები თავის თავზე. ანუ სრულად უპასუხისმგებლო სივრცე იქნება. სასამართლო ასეთია. ერთი მხრივ ბიზნესი, რომელიც არის მოქცეული ხელისუფლების კონტროლქვეშ, იქ თავისთავად საკმაოდ სერიოზული პრობლემები აქვს ამ ადამიანებს. მე ნიშნის მოგებით მათზე არ ვსაუბრობ, უბრალოდ მათ ძალიან უჭირთ. არსებობს რა თქმა უნდა. ამ წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან დიდი წნეხის ქვეშ მოხვდებიან, თუ ისინი ლოიალობას კი აღარ გამოიჩენენ, არამედ სრულ მორჩილებას ისინი საკმაოდ დაზარალდებიან. და ის ბიზნესი, რომელიც არ არის კონტროლქვეშ ხელისუფლების, ზუსტად ვხედავთ მაგალითად დღეს დღევანდელი კონკრეტული ქმედებით, როგორი ტიპის დაწოლის ქვეშ შეიძლება მოხდეს. რა რისკი? აი, ანუ თუ ინფორმაცია დაკეტილია, ბიზნესი დაკეტილია, სასამართლო დაკეტილია, ანუ ჩაიკეტა ყველა სამოქალაქო სივრცე, მაშინ ვიდგას ჩვენ ბელორუს და გრძელი ტერმინი გამომივა, ხო, ბელორუსიზაცია. ვიდგას ეს პრობლემა მაშინ დღეს ეს რიგში? და უკვე ის მითი, რომ ჩვენ რაღაც კომპონენტებში მაინც ოდნავ წინ ვიყავით, თუნდაც მაგალითად აი აღმოსავლეთ პარტნიორობის ზედ რა კომპონენტებზეა საუბარი? ეს ჩვენ გვქონდა ტენდენცია, რომ არსებობს კომპანიები, რომლებიც წლების განმავლობაში მუშაობენ ადგილობრივ ბაზარზე, მუშაობენ წარმატებით, მაგალითად კიბერხალოშის არტ ჯგუფი, ხო, ის რამდენი წლის განმავლობაში იყო კარგი კომპანია, რომელიც ეხმარებოდა სახელმწიფოს, აუცი, ყაზარმების შენებაში, რაღაც ჯარის შენებაში, რაღაც ესეთი ამბავი იყო იქ, ხო? და არ იყო მატიასა შენებელი, ზუსტად ეს არის პრობლემა. უნდა დააკეთოს თავისი ბიზნესი და უნდა განვითარდეს და უნდა გადაიხადოს მეტი გადასახადი, რომ მე სახელმწიფოს წარმომადგენელმა პირმა ხელისუფლება შეძლოს ყაზარმის საშენებას, პოლის საშენებას. აი ზუსტად ეს იყო, აქეთა იყოს ყველაფერი. ხო, აქ გვაქვს ელიტა ბურჯი, რომელიც თქო არ არის შემშნეული ანალოგიურ ქმედებებში, თუ არის შემშნეული, ეხმარება აშენებს უნივერსიტეტს, აშენებს თეატრებს, რაღაცას აშენებს მოკლედ. ესეც წლების განმავლობაში 8-10 წელი მუშაობს ბაზარზე და არაფერი პრობლემა არ არის და ერთ დღეს უცებ არჩევნების მოსვლასთან ერთად ეს კომპანიები ხდება სრულიად მიუღებელი, კრიმინალური. არჩევნებს კი არა, ივანიშვილის მოსვლასთან ერთად. ხო, თუ არჩევნებს უკავშირდება და ხდება უცებ რაღაც დეტექტიური ისტორიები იწყება. კი. ეს ესეა. ხო, ნუ ასეთია ეს ქვეყანა, გამოჩნდა ძლიერი კონკურენტი, სრულიად შეიცვალა პოლიტიკური ველი. აბსოლუტურად გამოიცვალა, ხო? საზოგადოების განწყობები აგერ აქციებიდან აქციებამდე. მათ შორის რეგიონებშიც აბსოლუტურად ნათლად ჩანს და ამას ხედავს ხელისუფლება პირველ რიგში. შესაბამისად არის რაღაცა კმედითი ზომები მისაღები. ხელისუფლებისთვის როგორ ჩანს ეს არის კმედითი ზომები, რომ ყველა ვინც კი ივანიშვილთან რამენაირად არის დაკავშირებული, მოგებული საქმე სახელმწიფოს წინააღმდეგ, ნუ თითქმის არ არსებობს.
ჩვენ საუბრობთ რომ გადავარტყმნოთ პოლიტიკოსები, როდესაც თქვენ მაგ და მე რამდენი თვია მასკერიზმი მიდის საუბარი ძალიან მარტივ რამეზე, რომ უბრალოდ საკაბელო ოპერატორებმა ჩართონ ყველა ტელევიზია და კი, მაგრამ ეს არის ნახოს პესიმიზმი უნდა შეიძლება საზოგადოებაში, ეს მაგას არის ნახოს და არც იმას რომ ხელები გამოვა. დარჩაკი ეს რესურსი ამ იქნება, არ ვიცი, დროარი უფრო უფრო მეტად აქტიური. არანაირი კონსულტაციები მაგდას ხო ვერ აღმოჩნდა შედეგები, ხო? მაგდა არანაირი მოლაპარაკება არ აღმოჩნდა შედეგიანი. მასკერიზე ბოლოსაც ვთქვენ რომ არა, ჩვენ ამას არ განვიხილავთ რაღაც. აი დღეს საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტი გახდა იძულებული ხო რომ მიიღო ეს ინიციატივა. კი ბატონო, 30000 ხელმოწერა. მე 30000 ხელმოწერა შეაგროვეთ, ნუ ერთ საათში. აქ უკვე იმაზეა საუბარი რომ არა მარტოა ჩვენ ვიყოთ აქტიურები, ვინც ამ საინიციატივო ჯგუფში ვარ და ამას მივახციეთ, არამედ უკვე ის 30000 მოქალაქე უნდა გამოჩნდეს, რომელიც აი ამას უკვე აუცილებლად მოაწერს. ეს არის რომ ამხრივ პრობლემა შეგექმნათ, მაგრამ შემდეგი ეტაპი რა არის? მე ეს უკვე ისევ პარლამენტში მივდივარ, ისევ ხალხი. ოღონდ უკვე 30000 ადამიანი ელაპარაკება პარლამენტს, რომ ჩვენ ხოთ მასკერის პრინციპს. არა 5-6 საქართველოში გამოდის ხალხი გარკვეული რაოდენობით, პასუხი არ ხომა პარლამენტიდან ძალიან საინტერესო. ეს არის ხა ხალხი, რომელსაც დაკარგა, რა ვიცი, პრივილეგიები, ყოფილი პოლიციელები და მამაძაღლები და გამოვლენ ხო? მაგრამ არ დაგეთახმები. მაგრამ ძალიან ამ საინიციატივო ჯგუფში ასეთი ადამიანები არ არიან. ის 30000 ადამიანი ხას ეს იმიტომ კი არ მოაწერ. რა უნდა არ არიან. და რომ იყვნენ და რომ იყვნენ? ხო, არგუმენტი ესეთი აქვს, ესეთი ცინიკური გამოხატვის საშუალება უნდა შეეზღუდოს ადამიანს, უნდა ცინიკური გაბოროტებული. ჩვენი ბოლო მოლაპარაკების მეორე დღესვე სახელმწიფო დეპარტამენტმა სასწრაფოდ გააკეთა განცხადება, სადაც პირდაპირ ისევ მიუთითებდა კლინტონის საქართველოში ვიზიტის დროს შეთანხმებულ საკითხებს და ამ შეთანხმებულ საკითხებში ერთ-ერთი იყო სწორედ აი ეს საკითხი. იგივე ამერიკის ელჩი ამ ჩავარდნილ ჩაგდებული მოლაპარაკებების მეორე დღეს ისევ გამოვიდა და ისევ დააფიქსირა. კი ბატონო. ფულემ გააკეთა განცხადება. ანუ აქ არის თავი. არის განცხადებები მიმდინარე. მესმის, მაგრამ როდესაც ზეწოლა იქნება პერმანენტული, როდესაც დღეს აქამდე როგორ იყო, ხო? სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობო სექტორი იყო ერთიანი და ეთქვა ამას. ამას დაემატა საერთაშორისო მხარდაჭერა, ამას დაემატა ყველა პოლიტიკური სუბიექტი. აი, ახლა უკვე მოქალაქეების ერთიანობა. აქ არის უკვე დარჩენილი ეს და ამას ჩვენ დავიწყებთ ორშაბათიდან უკვე გამოცხადება საათ რომელ საათზე როგორ შეგროვდება ეს გამოწერები. და აუცილებლად მან პირადობის მოწმობის ნომერი ჭირდება. აუცილებლად მოქალაქეები, რომლებიც აპირებენ ხელის მოწერას. აი იმ კვირის განმავლობაში იყვნენ აუცილებლად პირადობის მოწმობებით შეიარაღებული, ასე ვთქვათ, რომ ყველა სადაც კი შეგხვდება ჩვენი წარმომადგენელი, ყველგან შეძლოთ ამის ხელმოწერა. ამის ხელმოწერების შეგროვებას დაახლოებით ალბათ ერთი კვირა მაქსიმუმ 10 დღე დაჭირდება და ისევ შეგრუნდება საკანონმდებლო ინიციატივა. რაც აქტიურად ვიმუშავებ და მოქალაქეები რაც აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში. ამის შემდეგ უკვე მორჩა მთელი წრე იკრება, ხო? ერთადერთი ვინც რჩება არის სახელმწიფო პარტია, რომელიც უარს ამბობს და ხელისუფლება, რომელიც უარს ამბობს ამ პრინციპის გატარებაზე. თუ ზეწოლა გაძლიერდება, მე ვფიქრობ, რომ შედეგი იქნება. აი პირველი ხელმოწერა გაქვთ. პირადობის მოწმობა საერთოდ რო გავა, მე შეიძლება რომ 39999 ადამიანი ამყვება და მივახცევთ იმას, რომ შევძლოთ მასთან. აი გლობალ ტივის წარმომადგენლებიც ამბობდნენ, ხო, რომ იყოს ეს პრინციპი დაკანონებული, მათ დღეს ეს პრობლემები არ შეექმნებოდათ. აბსოლუტურად მართალია. ამიტომ არის ჩვენთვის დღეს საარჩევნო გარემოს ჭრილში მედია გარემოს საკითხი ყველაზე მნიშვნელოვანი და იმ საკანონმდებლო წინადადებაში რაც ჩვენ გვქონდა, გახსოვთ ალბათ რომ სხვა საკითხებიც იყო, ხო? იგივე საარჩევნო დღესთან დაკავშირებით და ამავდროულად. ჩვენ აბსოლუტურად შეგნებულად გავაკეთეთ აქცენტი ამაზე და ეს საკანონმდებლო ინიციატივა შედის სწორედ მასთერის და მასტოფერის პრინციპების საკანონებაზე და მეც არაფერს არ ეხება, იმიტომ რომ მიგვაჩნია რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღეისათვის. აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად ყველა ჩვენგანი ვართ მოტივირებული იმისთვის, რომ ძალისხმევა არ დავაკლოთ და საზოგადოებაც, რომელიც აქამდე ისე გულშემატკივრობდა, მაგრამ არ ჩანდა იმედია, რომ გამოჩნდება და აი ამ თავის ხელმოწერებით უკვე აქტიური გახდება ამ მოთხოვნაში ჩვენთან. და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთი კომპონენტიც, რომ როდესაც
მასკერის პრინციპის ამოქმედებაზე დავიწყებ საუბარი და აი ბოლო წუთამდე, აი თუნდაც აი დღევანდელ დღემდე, როდესაც აი 50,000 ხელმოწერის ნებართვა ავიღეთ, ხო, საქართველოს პარლამენტისგან, რომ აი კიდევ ერთხელ უკვე მოქალაქეთა გაერთიანების მეშვეობით მოიპოვოთ ეს უფლება, საერთოდ არ გაგვიგია კომუნიკაციების კომისიის ხმა, რომ მოქალაქეთა მომხარებელთა უფლებები კომუნიკაციის ძალიან სერიოზულად იზღუდება, როდესაც აი ამ ფორმით ახორციელებენ პრესინგს თუ არის დადავალ კომუნიკაციების ეროვნული კომისია ის ადგილია, რომელმაც გლობალური უნდა დაიცვას. აუცილებლად უნდა დაიცვას და ძალიან კარგი იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ ისინი გადადგამენ ამ ნაბიჯს და დაიწყებენ მომხმარებელთა უფლებების დაცვას. ერთი და გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი იქნება და ანერონ თავი იმაზე ფიქრს, რომ მოძებნონ ის ქვეყნები დემოკრატიულ სივრცეში, სადაც თუმე მასკერის პრინციპი არ არის. და ასეთ ქვეყანას ევროსაბჭოს ზონაში ვერ იპოვიან შეერთებულ შტატებში. მე მგონი თვითონაც კარგად დარწმუნდებული, ეს ნორმა უკვე მოქმედებს როგორც საკანონმდებლო აქტი. და რა თქმა უნდა, ევროპაში არის ერთი ქვეყანა, რომელსაც არ ჭირდება მასკერი, თუმცა ისიც კი არ დაძდევს თეფშებს, ხო? ბელარუსი, ის უბრალოდ იქ არ არის სხვა ტელევიზია გარდა ლუკაშენკოს ტელევიზიისა. და ამიტომაც არ ხდება იქ აუცილებლობა და ამიტომაც არ არის ევროსაბჭოს ზონაში და ევროპის სივრცეში ბელარუსის ადგილი. და დაანებონ იმასაც თავი, რომ დაიწყონ ახალი მეთოდოლოგიების მოძიება, რომ შეიძლება აი იმ კანონმდებლობის ალტერნატიული კანონმდებლობა შექმნა, რომელიც დღეს არის პარლამენტში შეტანილი. ეს კანონმდებლობა არის მრავალ ექსპერტიზა გავლილი, საკმაოდ დასაბუთებული და საკმაოდ არგუმენტირებული იმისათვის, რომ ქვეყანაში კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგათ წინ დემოკრატიულობისკენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ არ უნდა ეს ხელისუფლებას, მაშინ გამოვიდეს და ღია თქვას. ამბობს მე მგონი. არ ამბობს. აი ეს არის ყველა საინტერესო. ინტერნეტის გაკონტროლება, ტელევიზიის გაკონტროლება. არ ამბობს და ამიტომ ჩვენ მას ღია უნდა ვთქვათ. ეს კანონია წინააღმდეგება დემოკრატიულობას. აი ეს უნდა იყოს ძალიან წარგამყოფი მომენტები, იმიტომ რომ დემოკრატიის ხაზი, წითელი ხაზი, ეს არის მედიის თავისუფლება, ბიზნესის თავისუფლება, სასამართლოს თავისუფლება. თუ აქ არ არის თავისუფლების მაღალი ხარისხი, მაშინ თამაშია უკვე სიტყვების დემოკრატიულობა და ამ სიტყვების თამაშით მაგალითად ჩვენი დასავლელი პარტნიორები ძალიან კარგად ხვდებიან და აიჯერებენ. და ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენი მოქალაქეებიც ამას არ დაიჭერენ. როგორც თავდება და ამიტომ ახლა უკვე აღარ გავაგზავნებ, მაგრამ რაზე არის საუბარი, როდესაც ვთქვათ რაც ხდება რეგიონებში ჟურნალისტებთან დაკავშირებით, არაერთხელ განგვიხილავს იმ ამავე სტუდიაში, თქვათ განცხადებების გაკეთებულა, რაც ხდება იმასთან დაკავშირებით. ჟურნალისტები ალტერნატიულ ინფორმაციას თავაზობენ. ის რასაც აჩვენებთ, თქვათ იგივე ეგრეთ წოდებული ფედერალური თუ ნაციონალური არხები პრეზიდენტის სეირნობას, როგორ თბილისის მერს როგორ აქვს დაყენებული მიკროფონი დაახლოებით ისეთი, როგორც მე მიკეთია სტუდიაში და ეს იცვლება, რომ მოსახლეობასთან ეს შემთხვევით მივიდა და შემთხვევით გადაიღეს, ანუ ეს ხო პირდაპირ პირდაპირი პროპაგანდაზე გადავედით და ხა უკვე მეგონი აზრი აღარა აქვს მაგის განხილვაზე. როგორ წავიყვანოთ მაგალითად მოხუცებული ქალბატონებსაც აქვს თვალის პრობლემა, რომელსაც აუცილებლად ჭირდება და აი ვითომ ქუჩაში რომ შეხვდება და ეს ყველაფერი 4 კამერით რო არის გადაღებული, მეგონი ამას უკვე ყველა ხვდება, ხო, რომ შემთხვევითი შეხვედრები 4 კამერა სტუდიაში არ მუშაობს, ახლა ამ შემთხვევაში სულ 3 კამერა დგას და 4 კამერა უცებ შუა ქუჩაში სადაც ხარფუხში არის წარმოუდგენელი. არა, ყარელში, ვენახში პრეზიდენტი როგორი? ნუ ყარელში გასაგები. კარგი, წინა ორი ბლოკი მაინც რაღაც პესიმისტურ ნოტაზე დამთავრდა, იმიტომ რომ სასამართლოს არ ჯეროთ საზოგადოების მიმართ მოწოდები და ოპტიმისტურ ნოტაზე დავამთავროთ მოდი ჩვენ. კი, აუ. ყველაფერი გამოვა? ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოვიდეს. გამოვიდეს. ძალიან დიდი მადლობა ზვიად ქორიძე, მაგდა პოპიაშვილი, ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ გამოვიდეს.